ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვეფხვაძესთან ერთად. საგამომშვიდობის, ხალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. ეს თქვენი კაპიტალია, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში, FM 92.3-ზე. მე პატარა შესავალს გავაკეთებ, თუმცა შეხსენება აღარ გჭირდებათ, რომ სამშაბათი და პარასკევი ეს ის დღეებია, როდესაც საინტერესო სტუმრებთან ერთად ანალიტიკურ ფორმატს გთავაზობთ და სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვან ბიზნეს და ეკონომიკურ თემებზე, საკმაოდ მნიშვნელოვან ბოდიში ტავტოლოგიისთვის, მნიშვნელოვან ასპექტებს და საკითხებს სვავთ ხოლმე, როგორც წესი, აქ ამ სტუდიაში. გამონაკლის ცხადი არც დღეს არ იქნება და მინდა გადაცემის პირველ ბლოკში წარმოგვიდგინოთ ნოთ ჩემთვის ძალიან პატივსაცემი სტუმარი, ბატონი მიხეილ ჭელიძე, რომელიც ფინანსური ოფისის მმართველი პარტნიორია. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, დიდი მადლობა, რომ საქმიანი დღის ბოლოს გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ბატონო მიხეილ, პირველ რიგში, ნუ ცხადია, ხა პოსტპანდემიურ პერიოდში აქტუალური თემაა იგივე ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ასპექტი, იგივე სამეწარმეო განათლება. ხა თქვენი ბექგრაუნდი სრულად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი ამ თემებზე ძალიან სიღრმისეულად და ანალიტიკურად ვისაუბროთ. აქედან გამომდინარე, მე მინდა დავიწყო საუბარი ამ შემთხვევაში ანტიკრიზისული ბიუჯეტით, რომელიც არის დეკლარირებულად, შეიძლება ითქვას, სამეწარმეო გარემოზე, ბიზნეს გარემოზე ორიენტირებული, ცოტაოდენი, ნუ ცოტაზე მეტი ამ შემთხვევაში სოციალური ფაქტორებია იგავლებული და ეს ლოგიკურიც არის, ცხადია. აქედან გამომდინარე, აი თქვენი შეფასება მაინტერესებს, რამდენად პრობიზნესული, ბიზნეს ფრენდლია, ბოდიშს მოვითხო ინგლისური შესატყვისისთვის, რამდენად ბიზნეს ფრენდლია ეს ყველაფერი ქართული სამეწარმეო ეკოსისტემისთვის და რამდენად სწორად დაინახა ძნელბედობის ჯამს ქვეყნის ხელისუფლებამ ის პრობლემები, რის წინაშეც ბიზნესი დადგა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მოგესალმებით პირველ რიგში. ანუ მთავარი პრობლემა, რაც ამ COVID-მა გამოიწვია ქვეყანაში და მსოფლიოშიც, ეს არის, რომ თანხების არათანაბარი განანაწილება მოხდა. ანუ რაღაც თანხები, როგორც ზოგიერთ ბიზნესში ძალიან დიდი რაოდენობით წავიდა, ვინც უშუალოდ ვიყო, ხო, დავით ხსნარების ბიზნესი ვიყო და ასე შემდეგ, ხო, ანუ დავით ფარმაცევტულ ბიზნესში, მაგრამ არის ბიზნესები, მაგრამ ხორეკა ბიზნესი საერთოდ მოკვდა და ნუ გარკვეული ბიზნესი, დავით ლოჯისტიკა და ესეთი, გარკვეულწილად, ანუ შეინარჩუნეს. აი ამ სიტუაციაში, როდესაც თანხები არათანაბრად ნაწილდება, უკვე აი ამ ანტიკრიზისული გეგმა უკვე კრიტიკულად მნიშვნელოვანია და იქ უკვე უმეტესი ნაწილი, ანუ ფინანსებზე ხელმისაწვდომობაზე არის განახლებული და ანუ სახელმწიფოს პროგრამების როლი, რომ დაუშვათ, როგორც მოცვა გაიზარდა, დაუშვათ ეკონომიკური საქმიანობის სფეროები მოცვა გაიზარდა, თანადაფინანსების პროცენტი გაიზარდა, ზედაზღვარი გაიზარდა, ანუ ყველა მხრივ შეეცადა ხელისუფლება, რომ ეს პროგრამა გაზრდილი იყო, რაც ანუ თვლი, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია და აუცილებლად ექნება ეფექტი, უკვე აქვს ეფექტი და ნუ ეფექტიც ექნება, ანუ სოციალური თემებიც, ანუ რომელიც თქვენ აღნიშნეს, ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ დაუშვათ ეს მინიმალური შემსხვედრული უნარიანობა შენარჩუნებულიყო ბაზარზე, რომ დაუშვათ პირველადი მოხმარების საგნები არ ჩაწოლილიყო ეს თემა და ანუ ამანაც დაეხმარა, ასე ვთქვათ. და ანუ მესამეს გამოყოფ, ანუ ამ ანტიგროს, ეს უბრალოდ შედეგია, ანუ შიდა ტურიზმი ასე თუ ისე ზაფხული კარგად ჩავამთავრეთ, იმენა ყველა კურორტი სავსე იყო, ასე ვთქვათ, ნუ ნაწილობრივ სასიამოვნოდ გაკვირებულები დავრჩეთ, ანუ სავსე იყო, ანუ გარკვეულწილად ეს რაღაცნაირად უფრო შედარებით უკეთესად გადავიტანეთ და რაც შეეხება თუ იმას შევადრით რეგიონში რა ხდება და სოფლიოში რა მოხდა, რა ვიცი, ხა ტელევიზორი ყველაფერი და ან ძიმე სიტუაცია, ზოგან ომი დაიწყო, ზოგან უბედურება და აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ ქვეყანაში სისტემამ ძალიან კარგად იმუშავა, ანუ სახელმწიფო სისტემამ, სახელმწიფო მანქანამ და ანუ ყველა ერთეულმა და ანუ ის, რომ ექსპერტების აზრი გათვალისწინებული იყო, რაც მნიშვნელოვანია და ანუ მათ მოსმენა ხდება, გააზრება ხდება და შემდეგ ხდება ანუ გადაწყვეტილების მიღება ოპერატიულად, ნუ ამან შედეგიც არ დააყოვნა და ძალიან ჰარმონიულად გადავიტანეთ. იქიდან გამომდინარე 18% მსოფლიო ეკონომიკის შემცირება, რა ვიცი, მე მგონი მეორე მსოფლიო ომის დროს არისო, ესეთ სიტუაციაში ჩვენ ქვეყანამ, ეს პატარა ქვეყანამ შეძლეთ და კარგად გადავიტანეთ სიტუაცია. აბსოლუტურად გიდასტურებთ, არაპროგნოზირებადი მაკროეკონომიკური ასპექტები განვითარდა მთელ მსოფლიოში, ნუ ეხა ცხადია მდგრადი ვერ ჩვენი ეკონომიკა ვერ იქნებოდა ამ კუთხით, მაგრამ სწორი მენეჯმენტი მოხდა და ეს ყველაფერი დადებითად შეაფასა, თუნდაც იგივე ფიჩმა და თუნდაც იგივე გუშინდელი შეფასება Standard & Poor's-ის, საკმაოდ პოზიტიურია ეს ყველაფერი. მაგრამ მე ხელა ასევე მე მინდა გკითხოთ, რეალურად ხა იმ ბოლო პერიოდის განმავლობაში, სანამ გადავალთ უკვე მცირე და საშუალო ბიზნესის, ესე ვთქვათ, ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ასპექტზე, აი ამ ძნელბედობის ჟამს დააგენერირა ჩვენმა ქვეყანამ საერთაშორისო პარტნიორებისგან და დონორებისგან დაახლოებით 6 მილიარდი. რაც ნუ ცოტა არ არის, მაგრამ არასაკმარისია იმ ოზონის შრეების შესავსებად, რასაც რეალურად ეკონომიკა იღებს. თქვენი აზრით, აი როგორ შეიძლება, ძალიან უყვარს როგორც ეს საქართველოს ხელისუფლებას ეს სიტყვა ინკლუზიურობა და მეც უნდა გამოვიყენო, ანუ აი როგორ უნდა მოხდეს თქვენი აზრით აი ამ თანხების ინკლუზიურად გამოყენება, ეხლა ცალკეული სექტორები თუნდაც იგივე აი
ტურიზმის სექტორი იძახის, რომ ჩვენ ფრონტის წინახაზზე აღმოჩნდით და შესაბამისად ყველაზე მეტი დახმარება გვჭირდება. იქ იგივე უძრავი ქონების ბაზარი გამოჩნდა, დეველოპმენტი გამოჩნდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენი აზრით, აი რა იქნებოდა ოპტიმალური შუალედი, ოქროს ზღვარი, როგორ უნდა მიმართოს ხელისუფლებამ ეს თანხები? ნუ ეხლა აბსოლუტურად ყველანი წინამდგები ვართ იმ აზრისა, რომ პირდაპირი დოტაცია მოხდეს ამ თანხების, ეს გამორიცხულია და ალბათ ამ გზას არ აირჩევს ხელისუფლება, მაგრამ აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, აი როგორ შეიძლება იყოს აი როგორც ოპტიმალური ზღვარი გავლებული? კი, ანუ პირველში იმაში დაგეთახმოთ, რომ დოტაცია პირდაპირ მეცემულოთ არ შეიძლება, გაცილებით უკეთესი ეფექტი ექნება თუ საოპერაციო ნაწილს დაფინანსებთ, ანუ უშუალოდ, ანუ საბრუნავო სახსრებს დაფინანსებთ, ანუ უშუალოდ რაც თუ ანუ მუშაობს, რა ხარჯები წარმოიშვა, იმას თუ დაფინანსებთ, ეს მოგწევს იმას, რომ ანუ ორ თემას გავაკეთებთ, ერთი რომ ის კომპანია გადარჩება პირველ რიგში და შემდეგ უკვე მის მიერ წარმოებული პროდუქცია და ანუ ეს ჯაჭვი არ დაირღვევ ამ ნაწილში. და შესაბამისად, როდესაც ანუ საოპერაციო ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ყველა ბიზნესისთვის და სწორედ აქ დაარტყა ქართულ ბიზნესსა და ყველა ბიზნესს, იმიტომ რომ ყოველდღიური ფური აღარ აქვს ბიზნესს და აი ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანია თვითონ ბიზნესმაც აიღოს და ხარჯების ოპტიმიზაცია მოახდინოს, გადახედოს ყველა ხარც და ანუ რაღაცის ჩარჩენილი ხარჯები, ანუ ჩვენი კომპანიის შემთხვევაშიც მოხდა ესე და ბევრი კომპანიამ რო გადახედა და უშედეგოდ იყო რაღაც ისეთი ჩარჩენილი ხარჯები, რომელიც ასე ვთქვათ, ამოღება შეიძლებოდა და უშედეგოდ კამრების გადაჭერა დავარქვათ რა, ზოგადად ამ იმას, ანუ შეიძლება ყველა ბიზნესმა მოახდინოს ეს, რომ ანუ ეს შემოსავლების შემცირების ნაწილი რაც მოხდა და აკომპენსიროს იმით, რომ ხარჯებიც გარკვეულწილად შეამციროს, რომ უბრალოდ ფიზიკურად გადარჩეს. ამაზე საუბარია. მე ის აბსოლუტურად სწორი რეკომენდაციაა. რეალურად ბევრ ბოლო პერიოდის თავრობის ხდომებზე საკმაოდ ხშირად მუსირებს ასპექტი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა უკვე. ამ დოზით მე რეალურად ვთქვათ არ მახსოვს, რომ დეკლარირებული ყოფილიყო. Ну, რა თქმა უნდა, იყო ეხა ცხადია, იგივე ცალკეული მიმართულებები, ცალკეული ცვლილებები, იგივე საგადასახადო კოდექსში და არამარტო და არამარტო. თუმცა განსაკუთრებულად გვანახა ამ ძნელბედობამ, რომ ქვეყნის ხერხემალი ზუსტადაც რომ რეალურად მცირე და საშუალო ბიზნესია დღესდღეობით. არის თუ არა თქვენთვის დამაკმაყოფილებელი ვთქვათ ის ტემპები, რა ტემპებითაც ამ შემთხვევაში ცდილობს ხელისუფლება ლება კერძო სექტორთან ერთად სტიმულირება მოახდინოს მცირე და საშუალო ბიზნესის ამ შემთხვევაში. კი, ანუ მაგაზე, ანუ მეც ვიფიქრე ზოგადად, ანუ თემა არის, რომელი ეტაპით დაგვეწყო რა, ანუ და ანუ ჩემი აზრით პრიორიტეტების განსხვავება სწორად მოხდა. ანუ პირველ რიგში მთელი ეს რესურსი და სახსრები წავიდა, რომ ეპიდ სიტუაცია იყო, ყოფილიყო კონტროლირებული, მე სოციალური თემა, რომ უბრალოდ ხალხი გადარჩენილი იყო პულისპული და შემდეგ დადგა უკვე ეკონომიკური თემა. ანუ აქედან გამომდინარე, ჯერ ეკონომიკური ამ პროგრამების და ამ ჩარევის, ასე ვთქვათ, შედეგს შეიძლება ვერ ვიჭერდეთ ხელში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს გზელო ან პერსპექტივაში აუცილებლად მოგწევს შედეგს, ანუ უფრო იმ ნაწილში, რომ უფრო მეტად შეიძლება შემცირებულიყო ეკონომიკა და უფრო ნაკლებად შემცირდება, თორე ნუ წინსვლაზე საუბარი ზედმეტია, ანუ ესეთი სიტუაცია. Ну, ეროვნული ბანკის პროგნოზი 5.6-ია, რეალურად იგივე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი უფრო ნაკლებს ვარაუდობს შემცირებას, თუმცა პოზიტივი რომ ჩავიჭიროთ ამ სიტუაციაში, 2021 წელს მსოფლიო ბანკი და სავალუტო ფონდი გვეუბნება, რომ 4% გაიზრდება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა ღმერთ მაქნას. სხვათაშორის, ანუ არ არის ეგ ასმოკლებული იქიდან გამომდინარე, როდესაც ანუ შენ ხარჯების ოპტიმიზაციას გააკეთებ და ანუ რაღაცნაირად გაჯანსაღდები და გადარჩები, ანუ შემდეგ უფრო მახვილი გონებით და უფრო მეტი გამოცდილებით შეუდგ ბიზნესს და ანუ შეიძლება ეს გარკვეულწილად კრიზისები არის ხოლმე, რომ კრიზისებს მოძდევს უფრო სტიმულირება ეკონომიკის, ეს ფაქტები არის ეკონომიკაში და შეიძლება ესეთი სიტუაციას მივიღოთ ჩვენ. არ არის გამორიცხული. არ იქნებით წინააღმდეგი ნამდვილად. კი, ანუ ქვეყანა როდესაც ანუ კრიზისს გადაივლის, ის გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე მანამდე კრიზისამდე იყო. ანუ თუმეტეს ძალიან ისეთ საქმიან ლაიტ მოტივად მოყვება მწვანე ზონის სტატუსი, რომლის გამოყენებაც სოფლიო ასპარეზზე მარკეტინგული, ასე ვთქვათ, შტრიხით ძალიან კარგად შეიძლება. თქვენ ახლა საფინანსო სექტორში ოპერირებთ და ძალიან საინტერესო იქნება თქვენი რეკომენდაციები ამ ჭრილში. უკვე გადავიდეთ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ასპექტზე. ნუ ერთადერთი ნაწილი ჯერ აი ამ თემით მინდა გავხსნა ჩვენი საუბარი. საბანკო სექტორი გამოვიდა ამ ზნეობედობის ჯამ, შეიძლება ითქვას, სოციალური აქტივობით. ნუ ხა რამდენად არის სოციალური, ხა ეს მედალს ორი მხარე აქვს და ორივე მხარეს არსებობს როგორც პოზიტივი, ასევე ნეგატივი, მაგრამ თავდაპირველად საბანკო სექტორმა, ნუ სამი თვით მოახდინა საბანკო ვალდებულებების რესტრუქტურიზაცია, შემდეგ იყო უკვე ექვსი თვით.
ამას დაემატა ხელისუფლების მხრიდან იგივე მოგებისა და საშემოსავლო ნაწილში 4 თვით გადავადება. რეალურად აი ეს თემები ხომ არ იყო ზღვაში წვეთი და გაცილებით მეტი ბერკეტის გამოყენება ხომ არ შეეძლო ეკოსისტემას, მე აქ მარტო ხელისუფლებას არ გულისხმობ, საბანკო სექტორზე გადის სიმძიმის წერტილი ასეც და ისეც. კი, ანუ ზღვაში წვეთი ნამდვილად ხა ყოველ შეიძლება მეტი გაკეთდეს, მაგრამ თვლი რომ ძალიან დიდი და კარგი ნაბიჯი იყო, იმიტომ ქვეყანაში ეგეთი რაღაც საერთოდ არ მომხდარა და ანუ ეგეთი რაღაც მომხდარო, ანუ ან მეც გამოვიყენე პირადაც და ძალიან ბევრი ადამიანმა გამოიყენა ეს შეგავათი რომ დავუშვათ კრედიტზე გადაგივად და ანუ ეს იმიტომ ქეშის პრობლემა შეგვექვნა და ზუსტად ქეშს უკავშირდება ეს და ვთვლი რომ ძალიან კარგი იყო და ნუ მე ჩემი აზრით აი რაღაც ამ კრიზისულ პერიოდში ანუ უფრო მეტი ის გაკეთება რომ ვთქვათ რომ ის შეიძლება ანუ ჩემს უნდა გადაიხედოს მიკროდაკრედიტების ნაწილი აი მაგალითად საცალო განვადებები აი ესეთი რაღაცები უფრო მეტად უნდა წახალისტეს აი დაუშვათ რომ იყო ადრე კომპიუტერი და ყველას რომ განვადება უკეთდებოდა ხო კომპიუტერი მაგას აი ეგეთი რაღაცა უნდა გაკეთდეს რომ ანუ ეს რიტეილი რომელსაც ყველაზე მეტად გაუჭირდა ანუ საცალო ქსელს რომელსაც ყველა მეტად ხავს უბრალოდ ფიზიკურად ფული არ აქვს რომ იყიდოს ტელეფონი ისე იდეს რომ რაღაცნაირად წახალისდეს იმიტომ რომ ინსტრუმენტები სიმულირება მოხდეს ისენიც ბიზნესი არის იმათაც ბიზნესი დგას მათ უკან და ანუ ქეშის თემა რომ და ამან გამოიწვია ის რომ ანუ ფული ვისაც აქვს ანუ გარდა იმისა რომ რაც უნდა დაეხარჯა ისი შეინარჩუნა ანუ ესე იგი ფული დაიჭირა ანუ ძალიან ბევრი სიტუაცია გავიგე რომ უბრალოდ აქვს ფული მაგრამ არ ხარჯავენ იქიდან მომდინარე რომ ცუდის მოლოდინია და ამან უფრო მეტად ჩააღრმავა ეს ქეშის დეფიციტი იმიტომ რომ შენ ფულზე ძალიან ბევრი ბიზნესია შემდეგ მორგებნით უმეტეს ფუცხული ბიზნესი აკეთებს ფულის გაჩერებას ნუ ეს უკვე კატასტროფა არის ხოლმე მცირე და საშუალო ბიზნესებს და აი ამ ნაწილში უნდა მოხდეს კონკრეტულად ჩარევა რომ აი ეს ფულის გატარება უფრო თავისუფლად მოხდეს ანუ განვადებების და ეს რიტეილს შე რო საბანკო ინსტრუმენტებს უფრო დახვეწავ და დაუშვათ დროებით იმ პროცენტულ ზღურებს გადავხედავთ ხო ანუ გვაქვს ხო ჩვენ ან კაცრი გვაქვს ანუ ჩემი გადასახედია რომ რაღაცნაირად ეს სექტორი უფრო წახალისდეს. ეროვნული ბანკის იგივე ვთქვათ ნაბიჯები რამდენად დამაკმაყოფილებელია. ეხლა მე ეროვნულ ბანკს უცხადია რომ ეხლა თანამშრომლობთ დიდი პატივისცემა ბატონ კობაგვენეტაძეს. თუმცა ეხლა რეალურად ბოლო პერიოდში მე რასაც ვაკირდები საკმაოდ ბევრი საინტერესო მონეტარული თუ მაკროეკონომიკური სტატისტიკებით და ანალიზით გვანებიურებს, მაგრამ ეს არ არის მარტო საკმარისი იმისთვის რომ ბაზარზე ჩვენ გქონდეს სრული ხედვა და წდომა. შესაბამისად აი თქვენი განმოსახედიდან აი რამდენად საკმარისია ასე ვთქვათ ეროვნული ბანკის ნაბიჯები თუნდაც იგივე საკანონმდებლო შუამდგომლობის კუთხით. არ არის საკმარისი ჩემი აზრით, ანუ არ აქვს ეროვნული ბანკს ის შინაგანი мотиваცია, რომ ეს დაკრედიტების თემა უფრო პროცენტებზე არის ძალიან ხისტად არის მოჭერილი, ანუ ჩემი აზრით ეს პროცენტული თემა ეს 50%-იანი და ანუ ის რომ ზღურები დაუშვა თუ არა გაქვს ხა 3000 ლარი ხელფასი განმადებას ვერ გააკეთებ, ანუ ეს ხა ძალიან ძნელია ნახოთ საქართველოს ისეთი ადამიანი, ვისაც 3000 ანუ ცოტა არა და ანუ პრაქტიკულად ეს განმადებების სექტორი ანუ მოკვდა აბსოლუტურად და ანუ ეს რომ მოკვდა ნიშნავს რომ ანუ საცალო ქსელს გაუჭირდა და ამ სიტუაციაში უფრო მეტად გაუჭირდა და ანუ მე არ ვიზახი რომ სულ და რაღაც, მაგრამ არც იმას ვიზახი რომ დაუშვათ ეს სწრაფი სესხები დაბრუნდეს, ხო ეს 200 ლარიან 300 ლარიან ეს დამღუპელი იყო, მაგრამ აი ეს დაკრედიტების ნაწილი ანუ საქონელი წაიღე და განვადება გაიკეთე, ანუ ეს მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და ეს აუცილებლად უნდა გამარტივდეს რა. კი ბატონო. ანუ მიხეილ, აი ხო უკვე საფინანსო ოფისზე გვიამბეთ რეალურად კომპანიის ოპერირებაზე და ანუ ძირითადად პრინციპებზე ამ შემთხვევაში. კი, რაც შეეხება ანუ ფინანსური ოფისზე, ანუ ჩვენ ახლა ვერთვებით ანუ დგას რეფორმა იწყება, ანუ პროექტი უფრო და არის კანონი და 21 წლიდან ამოქმედდება და ანუ როგორც აი ესტონური მოდელი რომ შემოვიდა და ახლობით ესეთ კამპანიას გვეგმავთ ჩვენ დგას რეფორმაზე, იმიტომ რომ ფუნდამენტურად იცვლება, უფრო მარტივდება, უფრო თანამედროვე ხდება და უფრო ჰარმონიზებული ხდება ევროკავშირის მაგალითად კრიპტოვალუტას ძალიან ბევრ ქვეყანაში არ არის ახსენო ჩვენ კანონში უკვე კოდექსში მიწერია რა არის კრიპტო და როგორ არის ველება, ანუ ეს წინ გადადგმული ნაბიჯია ჩემი აზრით და ოკეთან გამომდინარე აი ამ კუთხით ვაპირებთ რომ ჩვენ ამ განათლების კუთხით საგანმანათლებლო კუთხე ძალიან კარგი აი რა ტიპის პრომოუშენს აპირებთ ძირითადად ანუ ეს რეგიონებს რამდენად მოიცავს და აი როგორ აპირებთ წარმართოთ ეს კამპანია მთლიანობაში ოკეთან გამომდინარე ანუ კოვიდის ერთ-ერთი კაი შედეგი ისაა რომ ვებინარები ძალიან ძალიან პრაქტიკული რაღაცა აღმოჩნდა ანუ ჩვენ გვინდა დავმიქსოთ ასე ვთქვათ იყოს ერთდროულად იყოს როგორც დამჯდარი ასე ვთქვათ დასწრებით იყოს ტრენინგი და ერთდროულად იყოს ვებინარი ეს რა თქმა უნდა საშუალებას მოგცეს რომ რეგიონში უფრო მარტივად გავიდეთ უფრო ეფექტურად ჩავატაროთ აი ფოკუს გრუპები რის მიხედვით შეირჩევა ხა გასაგებია რომ ვებინარი არ მოგცემს იმის საშუალებას რომ თუნდაც რაღაც
გარკვეულ დიდ რაოდენობაზე გავიდეთ და შეგვიძლია როგორ მოახდენთ აი ციркуляციას ფოკუს ჯგუფების. უფრო გავალთ ვისაც შეხება აქ, ანუ ფინანსური მენეჯერები, ბუღალტრები, უფრო სეგმენტი ანუ ჩვენთვის ეს არის და ნუ ფიქრობთ შეიძლება რაღაც გამარტივებული გავაკეთოთ უფრო აი დირექტორების დამფუძნებლებისთვის, რომ ანუ მისთვის უბრალოდ მარტივენაზე რა შეიცვალან. ანუ ბევრი სახის ანუ შეიძლება ერთ ლექციანიც გვინდა რომ გავაკეთოთ, ორ ლექციანიც და ანუ მოკლედ როგორც იქნება მოთხოვნა, მთავარია რომ ბაზარი მოუვიცვათ, უფასოდ იქნება ფასიანიც იქნება რომ ბაზარი მოუვიცვათ, რომ მაქსიმალურად ეს ინოვაცია რაც შემოვიდა ანუ დგას რეფორმის ნაწილში მივიდეს მათყურამდე და გამოიყენონ ეს ბენეფიტი რა. კი ბატონო, ნუ ჩვენი მხრიდან აბსოლუტურად გეკნებათ საინფორმაციო მხარდაჭერა. ძალიან დიდი მადლობა. რეალურად აი თუნდაც იგივე დგგს რეფორმა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ფინანსთა სამინისტროსთან შემოსავლების სამსახურთან კოორდინაცია ამ ნაწილში. ცალკე უცილოდ აი კიდევ რა ტიპის ესე ვთქვათ გეგმებია იგივე თქვენი გადმოსახედიდან და აი რა მიმართულებით შეიძლება კიდევ მუშაობა რომ მოხდეს იგივე სამეწარმეო ფინანსური განათლების ამაღლება საზოგადოებაში განსაკუთრებით რეგიონებში. Ну, ეს აქ კრიტიკული როლი აქვს ასოციაციებს ზოგადად, ანუ სექტორულ ასოციაციებს აქვს ძალიან დიდი როლი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ უშუალოდ წევრი არის უშუალოდ ის, ვინც და უშუალოდ ფერმერიან, სექტორული ასოციაციებს ლოჯისტიკა და არა აქვს მნიშვნელობა, ანუ მათი მხრიდან რა მოხდეს აქტიურად ან ინფორმაციის გავრცელება, იმიტომ რომ უფრო ადეკვატურად ხდება, ანუ აქ მცირე და საშუალო ბიზნესის ასოციაციაც ანუ ადრესს აკეთებს და ეხაც რა თქმა უნდა ეს ამ კამპანიის ნაწილია, ანუ ერთობლივად ჩვენ ინფორმაციას გავრცელებთ და ну სახელმწიფოს როლი პრინციპში, ანუ თუ რაღაც ესეთი მნიშვნელოვანი თემა, ანუ RSA იდება, ანუ ინფორმაცია თვლი რომ კარგად ცოლდება, მაგრამ ну როგორც ესტონურზე იმდენად დიდი მასალა რომ ამას უბრალოდ აი თუ არ მოხდა ამის ტრენინგების დონეზე და დაშლა პროდუქტის და უფშო ანუ ზოგი ფასიანი ზოგი ისე გაყიდვა ისე ვერ მოხდება ამისათვისება, იმ დეფიციტი არის ცოდნის. მე ისმის აბსოლუტურად. დაუბრუნდეთ ისევე აი მცირე და საშუალო ბიზნესის ესე თქვა ძირითად მიმართულებას ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ჭრილში, ნუ ეხა ცხადია ამ პოსტპანდემიურმა პერიოდმა კიდევ და კიდევ ცხადყო არა, ნუ კარგად გამოაჩინა ამ შემთხვევაში რომ დეფიციტი პრობლემა რეალურად სახეზეა. კიდე გამომდინარე აი როგორ გესახებათ რეალურად აი ამ მიმართულებებით მუშაობა, როგორ უნდა მოხდეს აი ვთქვათ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ასპექტის განვითარება. ძალიან კარგია ეს პრომოუშენ კამპანიები, იმიტომ რომ მაინც განათლებაზე გადის ხოლმე როგორც წესი სიმძიმის წერტილი. აქედან გამომდინარე აუცილებელია რომ აი ამ ასპექტის გაცილებით მაღალ დონეზე შეთავაზება მოხდეს განსაკუთრებით რეგიონებში, თუმცა აი როგორია თქვენი ხედვა და რეკომენდაცია ამ კუთხით. ანუ ფინანსების ხელმისაწვდომობა ანუ ჩება პრობლემად, ანუ აქ ორი რომ ანუ მიკროსაფინანსოების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მათ ანუ მოახდინონ, იმიტომ რომ ჩვენი დაკვირვებით და მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციით, ანუ ბიზნესის, ანუ მათ იქ აღებული სესხები უმეტეს ისე უბრუნდება ბიზნესში, ანუ და ფიზიკური პირი მიდის, რაღაც ბინასდებს, მიკროსაფინანსო იღებს და იმით მიდის და ბიზნესს აკეთებს რა, ანუ ძალიან შეიძლება პრაქტიკა და ძალიან დიდი როლია ანუ მათი ამ ნაწილში და ასე ვთქვათ კიდე სახელმწიფო პროგრამები რა, ანუ ამის ძალიან ეფექტურად უნდა მოხდეს ამის ხარჯვაც და ანუ განაწილებაც რო და ეს მიკროგარანტების პროგრამაც დაიწყო, ანუ ამ დააჩქარა და უშუალოდ უკვე დაიწყო რა და გაზარდა ანუ 30,000-მდე, რაცა ეს მიკრობიზნესის უშუალოდ ძალიან პატარა ბიზნესის ახალისებას გამოიწვევს. აბსოლუტურად ზოგჯანებთ, იგივე აწარმოებს საქართველოში გააქტიურდა ამ კუთხით, USAID გააქტიურდა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად. აი ამ კუთხით უნდა მოხდეს განვითარება რა. განვითარება, ალბათ ჩემი მოკრძალებული აზრით გარკვეულწილად მათ შორის პირველ რიგში ფინანსური მენეჯმენტის ასპექტები უნდა გაატარონ და უკვე შემდეგ მოხდეს კონკრეტული კონტრიბუცია, ეს თანამონაწილეობა იქნება, პროცენტის დაფინანსება თუ რაც იქნება. კი ბატონო. ალბათ მიხეილ, ტრადიციულად იმდენად საინტერესოა თქვენთან საუბარი, რომ თემები არ არის ხოლმე საკმარისი, როგორც ასეთი, თუმცა გამოვასწორებთ ამას აუცილებლად, იმედია რომ ჩვენი სტუმარი აუცილებლად ახლო მომავალში იქნებით. დიდი მადლობა მოწვევით. ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ ბატონი მიხეილ ჭელიძე პასუხობდა გადაცემა კაპიტალის კითხვებს. ახლა სარეკლამო პაუზა გვექნება და რეკლამის შემდეგ უკვე ისე ფულად საკრედიტო მიმართულებით განვაგრძობთ ჩვენ საუბარს, ასე რომ შორს არ წახვიდეთ, მალე შევხვდებით ერთმანეთს. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვეფხვაძესთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, ეს თქვენი კაპიტალია, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში FM 92.3-ზე. სანდრო ვეფხვაძე განაგრძობს სტუდიაში თქვენთვის მუშაობას და ახლა ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან სექტორზე, ეს არის მიკროსაფინანსო სექტორი და მინდა წარმოგიდგინოთ ჩემთვის ძალიან პატივსაცემი სტუმარი, ბატონი არჩილ ბაკურაძე, რომელიც მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის ხელმძღვანელია. მოგესალმებით ბატონო არჩილ, ძალიან დიდი მადლობა. სანდრო, ძალიან სასიამოვნო თქვენთან ყოფნა.
ასევე გილოცავთ ამ ახალ პროექტს, დამატებით ახალ პროექტს და ახალ ნაბიჯს. ძალიან დიმალობა და მადლობა იმისთვის, რომ საქმიანი დღის ბოლოს ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მიმოვიხილოთ სექტორი, რა თქმა უნდა, კომპანია კრისტალის განმოსახედიდან ამ შემთხვევაში რაზგეუნებიან ციფრები, ნუ ამ პოსტპანდემიურ პერიოდში და ნუ აი შემდეგ უკვე ცალკეული სტატისტიკები და კვლევები გავშალოთ, რომლითაც გვანებიურებს სხვათაშორის როგორც საქსტატი, ასევე ეროვნული ბანკი. ისეთ. კი, ძალიან კარგია, რომ რიცხვები გვაქვს და შეგვიძლია ვიმსჯელოთ მასზე. ალბათ ყველაზე აღსანიშნავია და სასიამოვნოა ის, რომ სექტორი არ შემცირებულა ფაქტიურად პანდემიის გამო. ანუ თუ შეხედავთ, ასე ვთქვათ, ჯამურ, ასე ვთქვათ, პორტფელის მოცულობას, ხო? ის შეიძლება ითქვას, რომ ძირითადში შენარჩუნებული არის. რა თქმა უნდა, შემცირდა თვითონ მონაწილეების რაოდენობა, ხამას ყველა ხას უსვამს ფაქტორად განახევრდა ფაქტიურად. ორგანიზაციების რაოდენობა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ სექტორი, ასე ვთქვათ, კარგავს თავის ბაზრის წილს. თუმცა გარკვეულ წილად ამის ტენდენციებიც არის. მაინც ბანკები შემოვიდნენ ამ სექტორში და უფრო კონკურენციას უწევენ და სახეზეა პრინციპში ასეთი ტენდენცია, რომ ცნება საბპრაიმი ფაქტორად ქრება ბაზრიდან, ანუ ის რაც რისკიან წესებად ითვლებოდა და რაც პრინციპში რეალობა იყო საქართველოსში და ბევრ სხვა ქვეყანაში, როგორც ასეთი მე მგონი მარეგულირებელები ამაზე ვარსამობენ და ასე ვთქვათ, მაღალ პროცენტიანი რისკიანი სესხის გაცემა ასე ვთქვათ, გადის მოდიდან შეიძლება ითქვას. ამიტომ ეს ორგანიზაციები, რომლებიც მხოლოდ ამ ბიზნეს მოდელით იყვნენ დაკავებულები, გადიან ბაზრიდან, ამის გამო რიცხვები მცირდება და ის მცირე მოთამაშები, ვინც ვერ შეძლო აწყობა ახალ რეგულაციებს და ვისაც არ იყო კაპიტალი, ვისაც არ იყო ლიკვიდობა, მეტნაკლებად ვთქვათ, აქტივების ხარისხი ისეთი არ ქონოდათ, როგორც უნდა ქონოდათ, ეს ორგანიზაციები გადიან ბაზრიდან, მაგრამ რჩებიან ის მონაწილეები, ვინც დიდი ხანი აქ ვართ და მიდის გამსხვილებას, ვთქვათ, ბაზრის სტილით იზრდება გარკვეულ წილად და პრინციპში თუ ვთქვათ, აი რაოდენობას ორგანიზაციებს გვერდით გადავდგამთ, მაინც მე ვიტყოდი, რომ სახეზე არის განვითარება. განვითარება. თუმცა აი თქვენ სწორი ბძანეთ აბსოლუტურად აი ძნელობედობის შემს და ახლა თუ ზუსტად მახსოვს ორი კომპანია უკვე გაქრა ბაზრიდან, რომლებსაც ლიკვიდურობის პრობლემა ჰქონდათ რეალურად, თუმცა აქ რეალურად აი რეცეპტი ზუსტად იმაშია, რა თქვენ ბძანეთ, რეალურად ის სერვისი სექტორი გამართულად ვინც ოპერირებს, ის გადარჩება. ამაზე ორი აზრი არ არის. იმ თავითვე კრეფსითად რამდენად დადგა ლიკვიდურობა ლიკვიდურობის პრობლემა ბაზარზე. ამ კითხვას შეგნებულად ვცხოვ, იმიტომ რომ ლიკვიდურობის პრობლემა დადგა, მათ შორის თუნდაც იგივე ისეთი მსხვილი ფინანსური ინსტიტუციებისადმი, თუნდაც როგორც არის საქართველოს ბანკის ჯგუფი, რომელსაც ლონდონის საფონდო ბირჟაზე პრობლემები შეექმნა და ზუსტად ლიკვიდურობის გამო იგივე ჯანდაცვის ჯგუფის გამოსვლა მოხდა ლონდონის საფონდო ბირჟიდან. ანუ ეს პარალელი, ნუ დაგვეხმარება იმაში, რომ რეალ გარკვეულწილად დავინახოთ სურათი სექტორალურად, თუ რა რის წინაშე დადგენ სექტორები რეალურად. მიკროსაფინანსო სექტორზე რამდენად იყო ლიკვიდურობის პრობლემა კრეფსითად? იცით, საერთოდ თელფინანსო სექტორში არ ქონია ჩვენ ლიკვიდურობის პრობლემა წელს, იმიტომ რომ განსხვავებით სხვა კრიზისებისა, მაგალითად როგორც იყო 12 წლის წინანდელი ომის, ასე ვთქვათ, ამ კონტექსტში ძალიან ძიმე კონტექსტი იყო, მაშინ საერთოდ კაპიტალი გადინება მოხდა და მართლა ლიკვიდობის პრობლემა შეიქმნა, მაგრამ წელს თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე ლიკვიდობის პრობლემა არ ყოფილა. ანუ რეალურად ლიკვიდობის მოცულობა არ შემცირებულა, როგორც იცით, დეპოზიტების, ასე ვთქვათ, მოცულობა კიდევაც გაიზარდა რაღაც ეტაპზე და ასე ვთქვათ, არავის არ უფიქრია, ვთქვათ, ლიკვიდურობის სისტემიდან გატანაზე. ხო, ამიტომ ამავე დროს ეროვნულმა ბანკმა ძალიან ქვედითი ნაბიჯები გადადგა და ყველანაირად ყველა მექანიზმი შექმნა, რომ მთელ საფინანსო სისტემაში ლიკვიდურობის პრობლემა არ ყოფილიყო. რაც შეეხება მიკროსაფინანსოებს, უშუალოდ პირველივე კვირებში მოხდა სპეციალური მექანიზმების შემოღება, კონკრეტულად თქვა ლიკვიდობის მექანიზმი გაკეთდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის, რომელიც თავის მოცულობით უპრეცედენტო დიდი იყო, ანუ ფაქტობრივად რაც ბანკებს მისცეს, იგივე მისცეს მიკროსაფინანსოებს, რაც ხალხურ ხასს უსვამს ამ სექტორის მნიშვნელობას და ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულების ცვლილებას, აი ისტორიული დამოკიდებულების ცვლილებას ამ სექტორის მიმართ. რაც შეიძლება ითქვას, უფრო მაღალია და უფრო კარგია და მისასალმებელია რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ეხა პერიოდები, როდესაც გარკვეულწილად სექტორი თამაშგარე მდგომარეობაში იყო, ხოლმე დარჩენილი იყო, თუმცა ეს იმედია რომ წარსულია. კი, კი. აი იცით რა, ნუ ხარისხიც მოდის და მე მგონი მარეგულირებას და მთავრობასაც ესმის ამ სექტორის მნიშვნელობა და მასშტაბი. ბევრი ადამიანისათვის მიკროსაფინანსო ორგანიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე, განსაკუთრებით რეგიონებში, რო შეხედოთ, და მცირე ბიზნესისთვის. ამიტომ
ლიკვიდურობის პრობლემა არ ყოფილა. აქ უფრო მეტად ჩვენ ველოდებოდით კაპიტალის ეროზიის და ზარალების პრობლემას და აი უკვე ვთქვათ შესაძლო გაკუტრებების სცენარს, მაგრამ რა ვიცი, მინდა ვთქვა რომ აი ახლა უკვე მე რამდენი თვეა შეიძლება ითქვას რომ 4-5 თვეა გასული, მათ შორის გავიარეთ ეს თქვათ გადავადების აქციები, ხო, 3-3-იანი აქცია გავიდა, გამოვდივართ ამ პერიოდიდან და უნდა ითქვას რომ ჩვენი სესხების დაბრუნების მაჩვენებელი იმაზე უკეთესია ვიდრე ოდესმე ვიფიქრებდით. და რეალურად რა განაპირობებს თქვათ ბაზრის ასეთ ქცევას? უნდა მივიღოთ კომპლიმენტი და ვთქვათ რომ საკმაოდ მაგრად მოვიქეცით როგორც ქვეყანა და კი, ნუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური აქტი იყო ამაზე 2000-ზე არსებობს. ეს ასეთი რეალობა არ არის სხვა ქვეყნებში. ჩვენ ხო ნახეთ ჩვენ მუდმივად უყურებთ ხოლმე ჩვენს მსგავს ორგანიზაციებს სხვა ქვეყნებში, სხვა კონტინენტებზე, იქ ძალიან ძიმე მდგომარეობა, წარმოუდგენელი მდგომარეობა, რასაც ჩვენ ფიქრობდით რომ იქნებოდა აქაც. და პრინციპში იქნებოდა რომ ყოფილიყო პანდემიის უფრო სხვა სცენარით განვითარება. მაგრამ ჩვენ ვართ საოცრად კარგად კამ მდგომარეობაში, ქვეყანა არ კარგავს მიმზიდველობას, ახლა თქვენ იცით რომ სუვერენული რეიტინგის გადახედვაც კი არ მოხდა. სტანდარტენ თუ ორსი უცვლელად დატოვეს ამ შემთხვევაში ჩვენი პოზიციონირება. თუმცა თავიდანვე პირველივე კვირებში სალეტიკო სააგენტობა გადახედეს ჩვენ რეიტინგს, ბანკების რეიტინგსაც და მიკროსაფინანსო რეიტინგსაც, რას ასევე მისაღებია და გასაგებია. ნუ ბუნებრივია ძალიან ასე თქვა, ვერც კი შევედავთ, იმიტომ რომ რეალურად რისკების წინა შევიდეკით, მაგრამ ახლა ერთად კარგად მიდის საქმე ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, რომ ვნახოთ ეს წლის ბოლომდე იმედია რაღაც სურათი შეიძლება უკეთესობისგან შეეცვალოს. თუმცა ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული შემოდგომაზე, რადგან ჯერეთი არის ეპიდემიოლოგიურად რა მოხდება, ხო? იმიტომ რომ რაღაცა ბოლო დღეებში ხო ხედავთ რაოდენობის მომოტება არის. მე მგონი ხალხმა საერთოდ ხალხი საერთოდ მოეშვა, რაც აუცილებლად ექნება შედეგები. და მე ვფიქრობ დრო არის ასე თქო გავაქტიურდეთ, ახლა სკოლაც იწყება, ეს მეორე ასე თქო რისკ ფაქტორია. ანუ ერთი რისკი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, ეს არის პირველი რისკი, ეს არის ეპიდემიის შემობრუნება, პანდემიის ტალღა. მეორე რისკი არის ეკონომიკური ეფექტი, დაგვიანებული ეკონომიკური ეფექტი. არ ვიცით მაგალითად ის რომ თქო მომხმარებლები ემსახურებიან თავის ესხებს ზაფხულის თვეების განმავლობაში, რა არის ეს თქვათ გადავედების შედეგად მათ დაუგროვდათ ლიკვიდობა და იმას ისტუმრებენ და აი ახლა გამოელებოთ შემოდგომაზე, აი არ ვიცით ეს რა არის. თუ ყველაფერი კარგადაა და ყველა ასე თქვათ გადაეწყო ამ ახალ რეალობაზე და გაგრძელდება ეს. ამიტომ ეს ჯერ კიდე უცნობია, ამიტომ ამას ველოდები და მესამე რისკი არის არჩევნები, ვიტყოდი. რომელიც სხვათა შორის თქვათ სხვა არჩევნებისგან განსხვავებით არის არ მახსოვს რომ არჩევნები ესე თქვა მეორე მესამე რისკად იყოს, ყოველთვის პირველი დონის რისკი იყო, მაგრამ წელს მე ვფიქრობ ძალიან კარგი იმედი არჩევნები აქცენტია კი, მაგრამ ასე თქვა არ შეიძლება მათ იგნორირება, მაგრამ ზოგადად ვფიქრობ რომ ესეთი რისკი არა როგორც პანდემია და როგორც კი რა თქმა უნდა, თუმცა იგივე ბიზნესის განვითარებაზე ახლა ჩვენთან ეთერში არტუ დიდი ხნის წინ ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ჩემი მოგვარე ბატონ ლევან ვეფხვაძე საუბრობდა და ზუსტად ეს რისკები დასახა, რაც შეიძლება მოიტანოს რეალურად პოლიტიკურმა ელმა, თუმცა დავაოდოთ რეალურად ამ მიმართულებით. თუმცა სანამ საქართველოსში არის პოლიტიკური თქვა ძალები, რომლებსაც შეუძლია ყველაფერი გაწირონ თავისი მოგებისთვის, მანამდე არც ერთი ბიზნესი და არც ერთი თანამშრომელი დაცული არ არის. რა თქმა უნდა. ამიტომ იმედია პოპულიზმის ეპოქას გავწდებით და საერთო ციკლები აღარ იმოქმედებს საერთო ეროვნულ ინტერესებს. აი ეგ მნიშვნელოვანი თემაა რა თქვა, ვისწავლოთ და წელს მე მგონი ამის ნიშნები არ კი იყო რას პოპულისტურისა და როგორც იცით ხოლმე საფინანსო სექტორი ყოველთვის ახვევა ხოლმე ასე თქვა ამ ქარცეცხლში, ამ პოპულისტურ ტალღაზე, მაგრამ იმედია ერთხელ და სამუდამოდ ასე თქვა ეს ჩაივლის და წარსულს ჩაბარდება. კი ბატონო. პრობლემური შესხების ასპექტი და კოეფიციენტი რეალურად რა სურათი გვაქვს რეალურად ამ კუთხით? გვაქვს თუ არა ხელთ კონკრეტული სტატისტიკა უკვე და რა გვეუბნებიან ციფრები? გულისხმობთ დაგვიანებული შესხების. ხო, იცით, გვაქვს უკვე რაღაც რიცხვები, ახლა მე არ შემიძლია განვაზო, გადო ჯერ არ არის, თქვათ, ბოლომდე ცნობილი ეს, ჩვენ ახლა უყურებთ სხვადასხვა სტატისტიკას, მაგრამ თუ ჩვენ ფიქრობდით, რომ და ამაზე განცხადებაც გვაქვს გაკეთებული, იმიტომ რომ ეს იყო პროგნოზი მაშინ და ჩვენ ვალდებული ვიყავით გამჭვირვალედ გვეთქვა ეს. თუ ჩვენ ველოდებოდით ვადაგადაცლებული შესხების 300%-ით გაუარესებას, ანუ გასამაგებას პორტფელების, დაგვიანებული პორტფელების, აი დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ, თქვათ, თუ
სხვადასხვა ორგანიზაციაში საშუალოდ 5-7% იყო ყველა ტიპის ვადგადაცლების მაჩვენებელი, ველოდებოდით, რომ ის გახდებოდა 20-21%. რასაც პრინციპში ჩვენი კაპიტალი უძლებდა მაინც, ანუ ეს მიუხედავად აი ამ მდგომარეობაშიც კი ეროვნული ბანკის მხარდაჭერით, ჩვენ ფაქტურად როგორც სექტორი და თითოეული ორგანიზაცია მზად ვიყავით ეს წნეხი, ასე ვთქვათ, მიგვეღოთ ჩვენ თავზე, ხო? ზარალებისთვის გაგვეძლო. აი ეს 300%-იანი პროგნოზი მე ვფიქრობ განახევრდა. ანუ ჩვენ ახლა ფაქტურად გვაქვს დაახლოებით 100-150%-იანი გაუარესება. მაგრამ არ არის ეს კატასტროფული, არის ნორმალური, წარმოუდგენლად პოზიტიური მაჩვენებელია, ვთქვათ, მეზობლებთან შედარებით და სხვა ქვეყნებთან შედარებით. და თუ არ ჩავთვლით რეალურად ყველაზე მეტად დაზარალებულ სეგმენტებს, რომელიც არის ტურიზმი და სტუმარ მასპინძლობის სფერო ზოგადად, ხო, ვთქვათ, რესტორნები, საკვები ობიექტები, აი თუ მათ არ ჩავთვლით, ეკონომიკა პრინციპში ფორმაში არის. ახლა სოფლის მეურნეობაში ძალიან პოზიტიური წელი იყო, იცით, თხილის მოსავალი საკვები. ებადა რომ ძალგეული მიმართულებები პოზიტიური წელი არის. ხოდაშურის აი კარგ თემამდე მიხვედით ძალიან, ბატონო არჩილ, მინდა გითხოთ, აი იგივე საკრედიტო საგარანტიო სქემა, რომელიც მოიხაზა დაბრობის ჭრილში, ძალიან გააქტიურდა აწარმოეს საქართველოში, ძალიან გააქტიურებულია, ბიუჯეტიც არის გაზრდილი ამ კუთხით. ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტრო USAID-დან ერთად, ძალგეულ ასე ვთქვათ, სამეწარმეო მიმართულებებს ავითარებს. როგორია ამ შემთხვევაში თქვენი პოზიციონირება კრისტალის გამოსახედიდან, მინდა გითხოთ, იგივე მცირე და საშუალო ბიზნესის დაგრაიტების კუთხით. რამდენად გაქვთ ამ შემთხვევაში პარიტეტი გავლებული ძალგეულ ვთქვათ სახელმწიფო მიმართულებებთან, იდეურ კონტრიბუციას გულისხმობ ამ შემთხვევაში და აი რეალურად რა სურათი გვაქვს მცირე და საშუალო ბიზნესის ჭრილში? კი ბატონო, ჩვენთვის არის ძალიან პრიორიტეტული სეგმენტი მცირე და საშუალო ბიზნესი, უბრალოდ მიკრო და მცირე სეგმენტები თქვი, იმიტომ რომ მაინც უფრო მცირე ზომის საწარმოებს ვემსახურებით და საერთოდ ფიქრობ, რომ ჩვენი თქვა მისია და ჩვენი ძირითადი დანიშნულება არის სწორედ ამ სეგმენტის მხარდაჭერა და ჩვენი მიკრომეწარმეების ქცევა მცირე და საშუალო ბიზნესებად, ხო, აი მათი ფორმალურობის ხარისხის ამაღლება, მათი ტექნოლოგიების მიწოდება და სხვადასხვა მეთოდებით მათი გაძლიერება და აქ არის უზარმაზარი პოტენციალი სანდრო, როგორც დასაქმების, ასევე ეკონომიკური ზრდის, მე ძალიან მიხარია, რომ საქართველოს მუშაობს, თქვა, დიდი კორპორაციების შემოყვანაზე და პირდაპირ უცხო ინვესტიციებზე, თქვა, სხვილ სფეროებში, მაგრამ რეალურად დასაქმების წყარო და ზრდის წყარო არის მიკრო და მცირე ბიზნესი. ხო, ხერხემალია პირდაპირ. ხო, და ნახეთ, ახლა მილიონი ადამიანი ჩართული, ხო, ამ არაფორმალურ ეკონომიკაში და მათი ასე თქვა გაძლიერება და გაზრდა რამხელა ეფექტს გამოიწვევს, ხო? სწორედ ამ სეგმენტს ვემსახურებით ჩვენ. ახლა ჩვენი პორტფელი და ჩვენი ასე ვთქვათ საბაზრო, ასე ვთქვათ, ის რო აიღოთ სეგმენტები, თითქმის ნახევარი არის საცალო სესხები მაინც. ეს არის ხალხი, ვინც ცდილობს რომ გამჯობესოს თავისი საცხოვრებელი პირობები, მიიღოს რაღაცა დროებითი თანხა დაფინანსება, რომ რაღაცა თავისი ყოველდღიური პრობლემები მოაგვაროს, ხო? ბევრი მათგანი შეიძლება დამოკიდებულია გზავნილების მიღებაზე და ესეც აღსანიშნავია, შეიძლება გზავნილების ტაკადი არ შემცირებულა. ჩვენ ველოდებოდით ნახევარს, ნახევრის დაკარგვას და ზოგი პროგნოზი 20% პირიქით მოიმატა გზავნილების მოცულობამ, რა ძალიან საინტერესო ფენომენია. ამიტომ ჩვენთვის ეს ყველა მომხმარებელი მნიშვნელოვანი, ჩვენთვის მიუხედავად მათი ასე ვთქვათ პროდუქტისა ან რას იყენებენ, ხო, მაგრამ სასალო სეგმენტი დიდია, სოფლის მეურნეობაში ძალიან ღრმად ვართ შესული და დიდი ხანია ჩვენ ამ სექტორის მონაწილეები ვართ და მიხარია რომ ფერმერები ვითარდებიან და საქართველოში უპროცედენტოდ კარგი პერიოდი ამისათვის, მიკრობიზნესი რა თქმა უნდა და მიკროსესხებლები, მაგრამ ძალიან საინტერესო სფერო არის მცირე და საშუალო ბიზნესი. ამ სეგმენტთან ჩვენ განსაკუთრებული სერვისებით გავდივართ. ჩვენ გვაქვს როგორც საბრუნავი კაპიტალის დაფინანსება, ასევე ძირითადი საშუალებების დაფინანსება, კონკრეტულად ლიზინგით. ჩვენ ასევე ჩავერთეთ უკვე სახელმწიფო პროგრამებში. სხვაში სახელმწიფო შემოგვთავაზა მიკროსაფინანსო სექტორს და კრისტალის მონაწილეა მისი, რა თქმა უნდა, საკრედიტო საგარანტიო მექანიზმში მონაწილეობა, რაც ასევე გარღვევა, არასდროს საუბრობდით ჩვენ სახელმწიფო ასეთ ტიპის პროგრამების მონაწილეობაზე. ხო, და ისაც მე მგონი ინოვაცია ჩვენი მხრიდან არის ის, რომ ჩვენ ჯერჯერობით ქალი მეწარმეებისთვის, მაგრამ ეს აბსოლუტურად გავრცელდება ზოგადად ყველა მეწარმეებს მიმართ, მაგრამ ჩვენ გვაქვს სპეციალური მენტორინგის და კონსულტაციების პროგრამა იმ საწარმოებისთვის. ხო, იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას მარტო წვდომა სესხებზე, ანუ კრედიტებზე არ ჭირდება, ანუ არ შველის, წვდომა ფინანსებზე არის ერთ-ერთი ელემენტი და არანაკლებ მნიშვნელოვანი სამი კომპონენტი არსებობს, რომელზეც ჩვენ ფაქტიურად მუშაობთ და ფაქტიურად რაღაც კონკრეტულ სერვისებს თავაზობთ მეწარმეებს, ვინც მოდის კრისტალში, ისინი იღებენ ამას. ეს არის წვდომა ცოდნასა და ინფორმაციაზე, ეს არის წვდომა ტექნოლოგიებზე და წვდომა ბაზარზე. ძლომა ბაზარს. როგორ შეიძლება მათ გაყიდონ, როგორ შეიძლება ჩვენი კლიენტი, მეწარმეები, გავხადოთ
ეროვნული თუ გლობალური მიწოდების ჯაჭვების, ასე ვთქვათ, ნაწილი, ხო? აი, სწორედ აი ამ ყველა კომპონენტის თანხვედრა არის წინაპირობა, რომ ბიზნესი განვითარდება. მარტო კრედიტი ბიზნესი არ გამოიყენება. ცხადია, ეს ეკოსისტემაა, ერთიანი მოზაიკაა, სადაც რა თქმა უნდა თითოეულ მიმართულებას აქვს ძალიან დიდი როლი და დანიშნულება. ჩვენ ეროვნულ ბანკზე დავიწყეთ საუბარი და უბრალოდ ერთხელ ვახსენეთ ეროვნული ბანკი. გაქვთ კომუნიკაცია ცენტრალურ ბანკთან, ცალკეულ თემებზე და რა თქმა უნდა ძალიან ახშირია ეს კომუნიკაციები. აბსოლუტურად ხშირა, სულ სხვა რეჟიმში აღმოჩნდით. კოვიდმა რეალურად გარკვეულწოდ გაამარტივა კიდევაც, იმიტომ რომ მართლა ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია და იცით ეს ტექნოლოგიების დავინახეთ ჩვენ, რომ თურმე ძალიან მარტივია კომუნიკაცია თუ ტექნოლოგიებს ვენდებით და გამოიყენებთ და მე სულ ვამბობ ხოლმე, უპრეცედენტო იყო, როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ასევე ეროვნულ ბანკთან კომუნიკაცია, აი გაჭირვების პერიოდში, როცა მართლა არ ინარჩუნა და რა მოხდება. ანუ ხშირი იყო რეალურად პროფილურ უწყებებთან, იგივე ხე საკრედიტო საგარანტიო სქემაში ჩართვის ასპექტიც ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. აი რამდენად კარგი პარტნიორი აღმოჩნდა სახელმწიფო, ნუ ხე ცალკეული პროგრამებიდან გამომდინარე. ისიც რა რეალურად მე მქონდა განცდა და ახაც მაქვს ეს პოზიტიური განცდა, რომ ჩვენ რაღაც ერთ ნავში აღმოჩნდით და იქ აღარ იყო უკვე ასე ვთქვათ რაღაცა, ანუ ყოველას ინტერესი იყო, რომ შეგვენარჩუნებია მომხმარებლები, დახმარებოდეთ ეკონომიკას, რაღაც ფინანსური სექტორის დანიშნულება რა არის, ამ დროს დაფინანსება უნდა შეწყდეს, ხო? ანუ ჩვენ ფაქტობრივად აღმოჩნდით რაღაც მარჯვენა ხელი სახელმწიფოს, იმიტომ რომ ვართ გამტარი, დისტრიბუტორი მთელი ამ ფინანსური რესურსის, ხო? იმიტომ რომ ლიკვიდობის პრობლემა პირველ რიგში ჩვენს მომხმარებლებს დაუდგებოდა და ეგ იქნებოდა უზარმაზარი სოციალური ქართულების წინაპირობა და აი ეს განცდა რომ ჩვენ ვიყავით და ვართ პარტნიორები, ძალიან ძლიერად გამოჩნდა სხვათაშორის და მან ძალიან კარგად გვასწავლა რაღაცები. მე ვფიქრობ სახელმწიფოსაც თუ კითხავთ და მარეგულებელს, ისინიც გვაყოფილებენ და იყო. კი, არა, ჩვენ კერძო სექტორის კომუნიკაცია მათთან და თვითონ კომუნიკაცია იყო საოცარი, იმიტომ რომ ძალიან პირდაპირი, ძალიან ესეთი ოპერატიული, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული მოკლე დროში, გაბედული, რაც თავარია. და აი ახლა როცა ვთქვათ, ჩახშია თქონია თუ რამაზე გქონია თქვათ ეროვნულ ბანკთან პაექრობა, იყო თქვათ ეროვნული ბანკის გარკვეული სიფრთხილე ტექნოლოგიების მიმართ, რაც ნუ რა თქმა უნდა გამოწვეული იყო ძალიან, როგორ გითხრათ, ლეგიტიმური წარსულით, იმიტომ რომ ტექნოლოგიების შემოსვლით ამ სექტორმა უამრავი ადამიანი ესე ვთქვათ ძიმე პირობებში ჩააყენა, ხო, ეს ონლაინ სესხებს გულისხმობ. ხო, ამიტომ გარკვეული დრო დაჭირდა ეროვნულ ბანკს, ცოტა ესე ვთქვათ შეეჩერებია ეს მთელი ამბავი, მაგრამ ახლა სულაც სხვა მომენტი დადგა, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი ხედავს ამ ტექნოლოგიების ოპერატესობას, ჯერდი შეიქმნა იქ ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ ინოვაციების ოფისი, რეგულირების ასე ვთქვათ გარკვეული რეჟიმები შემოიღეს, რომელიც საშუალებას აძლევს ინოვაციების ინოვაციური მოდელების მოსინჯვისთვის და ახლა მედის ძალიან აქტიური მუშაობა, როგორ შეიძლება მოყოლებულ უფლებების სრული დაცვით გამოვიყენოთ უფრო მეტად ტექნოლოგიები ჩვენს პროცესებში და დავაჩქაროთ, დავამარტივოთ ურთიერთობა, გავაიეფოთ ეს მიკროსაფინანსო თუ საბანკო ორგანიზებისათვის, რაც ბუნებრივია გარდაიქმნება ჩვენი კომპანიების უფრო მეტ მომგებიანობასა და რაღაც გამსხველებაში. და ეს იმდენად საინტერესო ფორმებს იღებს, რომ ჩემი აზრით თუ საქართველო ამ ტემპით გააგრძელებს, შეიძლება ჩვენ რაღაცა ვიქცეთ ამ რეგიონის რაღაცა ფინანსურ ტექნოლოგიურ ცენტრად და ჩემი მარცხენით ჩვენ თუ ეს გავაკეთეთ, შევძლებთ უკვე ჩვენი ინოვაციების და ნაუჰაუს გატარება. ნუ ეს რა თქმა უნდა რეალობას არ არის მოკლებული და იმედია რომ რეალურად აი ამ კონდიციამდე ძალიან მალე მივალთ. ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ საინტერესო რეკომენდაციებისთვის და იმედს ვიტოვებ რომ ახლო მომავალში კიდევ არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმარი. უღრმესი მადლობა სანდრო, წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები ასევე თქვენ. მაშასე, გალბატონებო და ბატონებო, ამ დროისთვის სულ ეს იყო. ერთმანეთს ამ ფორმატში შევხვდებით პარასკევს. მე კი ბედნიერ საღამოს გისურვებთ. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვეფხვაძესთან ერთად.